ესენი ყველა მოჭრეს იმისთვის, რომ ეგ ღარი იღია კარიერული მუშაობა დაიწყონ ოქროს წარმოება. ჯერ დაწყობილი რაც არის, დანომრილი რაც არის 1100 კუბამეტრი. დაწყობილი რაც არის, ორი მდენი კიდე დაყრილია ასე, დასაწყობია, დასანომრია და ორი ამდენი კიდე თეთრყაროს რაიონში იქით. აი სადაც უნდა დაიწყონ ღია კარიერა იმის იქით. ორი გორისკი და ნა სოფელი ჯვარა იმის თავზეა. დაყრელი უბრალოდ ასე დაწყობილი. ღია კარიერული მუშაობა აქეთ წამოგზანდი. აგე ხოლმათლივად უყურებ და ხედავთ რა დღეში. დაწვენილი არის ახლა ნახევარი ასაფეთქებლად დასამუშაოთ და დანარჩენი გასაწვენია კიდე წყეც არის დარჩენილი. მოჭრილი ხეებია კიდე ეგ წყეში დარჩენილი, ისიც იქით წაროსკენ და გაიტანონ, მაგრამ ჩვენ არ დავანებეთ და გავაჩერეთ. და ეს გზა რო ჩანს, ახალი გაკვალული გზა არის გაკეთებული, 12 მეტრის სიგანის გზა გაკეთებული. აი მდინარეს რო გადმოხვალთ, წყეში უნდა დაიწყონ, ჩვენ თუ დავანებეთ მუშაობა მაშინ, მაგრამ არ დავანებეთ. ეკო მიგრანტები ვცხოვრობთ, აი ეგ არის იქით მხარეს არის ძველი სოფელი და აი მის ეს სკოლა ჩვენ რო გადმოგვასახლეს, მაშინდელი აშენებული სკოლაა. და აი ამის აქი 170 კომლი ცხოვრობს. 170 ოჯახი. 20 წელია რაღაცა პატარა სულ დგმულობ და მოდი ადექი და წადი ახლა კიდევ ახინა. როგორია? ჯერ ბუნე როგორც მე უთხარი იმას ქართველიშვილი რო არის მოადგილე დირექტორის. იქიდან სვანიდან ბუნე მაგად მოგვასახლოთკო და აქიდან თქვენ გადაგვასახლებთკო სადღაცასთან. ჯერ კაზრეთის ის რას ქშრებოდა ახლა ზევით აზერების დასახლება რო არის ბერთაკარი, იქაც დაიწყეს სახტური მუშაობა. ისიც დაემატა და ესეც რო დაემატოს საერთოდ აღარ იქნება აქ ცხოვრება. მერე ზევით იმის ქვია გომარეთი. იქაც დაწყებული ტყის ჭრა ზევი. გომარეთი და იქაც არის საბადოები და იქაც უნდა იმას მუშაონ და თქვენ წარმოიდგინეთ, ქარი აქით უბერავს ჩვენსკენ. და რა იქნება მე? ჯერ ის რა არის, კაზრეთი რა შვება და მერე ის აქით რო დაუბერავს ქარი. აქ ცხოვრება შეუძლებელი იქნება ფაქტიურად და არანაირ დათმობაზე ეგენი არ მოდიან და ჩვენ ასე არ გავჩერდებით.